პროექტ მედაროიალის ფარგლებში ქუთაისელის მსმენელის წინაშე მუსიკოსი რომარ ცხილაძე მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე წარსდგა. მუსიკის მოყვარულთათვის მან ცნობილი და უკვდავი კომპოზიციები შეასრულა. საღამო, რომელმაც სასიამოვნო გარემოში ჩაიარა ქუთაისის მერიის კულტურის სამსახურის ორგანიზებით მოეწყო. სკოლა ბავშვებს საღამო არის მონატრება იმ საოცარი ქალაქის, რაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. და მე გძნობ ამ ორფრივ ამგზნობას, რა გძნობა მე ჩემი ქუთაისის და ქუთაისლების მიმართ, იგივე გძნობა. პირველად აქ 68 წელს ჩავატარე პირველი კონცერტი აი აქ ამ დარბაზში და გადავიანგარიშოთ, აბა რამხელა დრო გავიდა 50 წლამდე. ასე რომ ჩემთვის ეს ქალაქი არის ერთგვარი ფილტრი და ერთგვარი რაღაც აქ რო ჩამოდივარ და რო ვატარებ მსგავს აღამოებს იმდანაც ვიმოხდები რომ მე ეს უფრო ძალიან დიდი დროა, იმიტომ რომ აქედან მე მაქვს ეს საოცარი ურთიერთობა და საოცარი ეს პატივისცემა. პროექტის სახელწოდება გახდათ მე და როიალი. კონცერტში შესრულდა ბატონი რომას ძველი თუ ახალი კომპოზიციები. მსგავსი კონცერტები დაგეგმილია მთელი საქართველოს მასშტაბით. იმედია დღეს სიამოვნა ქუთაისელმა მსმენელმა.